საღამო მშვიდობისა უყურებთ დიანიუსის სპეციალურ გამოშვებას კოლეგებთან ერთად დღის სიახლეებს მე ირმა ბუზიაშვილი გაგაცნობთ. რა ქონებას ფლობს ხაშურის მუნიციპალიტეტის მერი სამოქალაქო აქტივისტი იმ უძრავ ქონებასა და ბიზნესზე საუბრობს, რომელიც გურასპაშვილის ოჯახს ეკუთვნის. საუბარია რამდენიმე მილიონი ლარის ღირებულების ქონებაზე, რომელიც მეხრიშვილის მტკიცებით მუნიციპალიტეტის პირველმა პირმა ნათესავებზე გადააფორმა. თემაზე მუშაობისას ჩვენი გადამღები ჯგუფი იმ ობიექტებზეც მივიდა, რომელზეც სამოქალაქო აქტივისტი საუბრობს. ცხადია საკითხზე თავად ბრალდების ადრესატის პასუხიც მოვისმინეთ. ეს ის ოფიციალური დოკუმენტია, სადაც ხაშურის მუნიციპალიტეტის მერმა საკუთარი ქონება 2019 წელს აღრიცხა. დეკლარაციაში მხოლოდ ის წერია, რომ გურასპაშვილის შემოსავალმა გასულ წელს 29400 ლარი შეადგინა. ეს თანხა კი მან მერის პოსტზე საქმიანობის სანაცვლოდ მიიღო. მუნიციპალიტეტის პირველ პირს 2020 წლის ქონებრივი დეკლარაცია შევსებული ჯერ არ აქვს. თუმცა უნდა ვივარაუდოთ, რომ ჩინოვნიკის დეკლარაცია არ შეიცვლება, რადგან მის სახელზე წლების მანძილზე არც უძრავი და არც მოძრავი ქონება არ ირიცხება. 2019 წლის დეკლარაციის მიხედვით კი სახლს ფლობს ხაშურის მერის მეუღლე თბილისში, ტუსკის ქუჩაზე. 122 კვადრატულ ფართში 100,000 ლარი 2017 წელს არის გადახდილი. ნატოეგაძის სახელზე ირიცხება თბილისში, თემქაზე არსებული 15975 ლარად შეფასებული 225 კვადრატული მეტრი მიწის ფართობი. გიორგი გურასპაშვილის მეუღლის სახელზეა დედაქალაქში მდებარე არასაცხოვრებელი ფართიც. ხაშურში იმერეთის ქუჩაზე მდებარე რომელიც 229 კვადრატული მეტრია, გურასპაშვილის მამის, აკაკი გურასპაშვილის სახელზეა გაფორმებული. თქვენ ბატონ გიორგის მეუღლე ბრძანდებით? ჩვენ ტელეკომპანია დია და საერთოდ სად მოდიხარ მე რო ხარ? რამდენიმე კითხვა გვაქვს, უბრალოდ რომ გითხრათ, ეს სახლი ეკუთვნის თორე ბატონ გიორგი გურასპაშვილს? არა, მამამის ეკუთვნის. ერთი წუთი მომხედე ჩემო კარგი. ანუ გვაინტერესებს რამდენიმე კითხვა გვაქვს, უბრალოდ რომ გითხრათ და გავაკეთოთ. მე შემითანხმდი წინასწარ. კი. ეს არის იმ ქონებების ნაწილი, რომელიც გურასპაშვილმა გადაუფორმა თავის ნათესავებს, დაახლოებით 5 გექტარზე მეტია ეს ყველაფერი, ეს სასოფლო-სამეურნეო მიწები, აგრეთვე აქვს ძალიან ბევრი ქონება გაფორმებული ნათესავებზე, ახლობლებზე, იმ ყველა ადამიანებზე, ვინც მის გარშემო ტრიალებს. დიდი აქვს შემოსავალი. ზაზა მეხრიშვილმა დათვალა და დაადგინა, რომ ხაშურის მერის ქონება, რომელიც მის ახლობლებზეა გადაფორმებული 3 მილიონ ლარამდე ღირებულებისაა. სამოქალაქო აქტივისტი ირწმუნება, რომ ხაშურის მერის ოჯახის საკუთრებაა ის კომპანია, რომელიც გორგასლის ქუჩაზეა და სამშენებლო მასალებს უშვებს. მისივე თქმით, გურასპაშვილებს გაქირავებული აქვთ კომერციული ფართი იმერეთის ქუჩაზე, საიდანაც კოლოსალური შემოსავალი აქვთ. 2014 წლიდან დღემდე ხაშურის მერი, რაც მოვიდა ხელისუფლებაში, მის მერე უამრავი ქონება შეიძინა, ანუ მის ქონებებში შედის ძალიან ბევრი ისეთი რაღაცები, რომლებიც ნათესავებზეა გაფორმებული. დავიწყებ იქიდან, რომ მას გორგასლის ქუჩაზე აქვს სამშენებლო ცეხი, რითაც მარაგდება ყველა ტენდერში გამარჯვებული კომპანია. ანუ ორი ფართი, რომელშიც აფთიაქებია გაკეთებული, აქვს გაფორმებული ნათესავებზე რესტორნები, მიწის ნაკვეთები და უამრავი რაღაც. ეს რაც მოვიწია დაახლოებით 3 მილიონამდე ქონებაა ეს ყველაფერი. ხაშურელის სამოქალაქო აქტივისტის გაჟღერებულ მისამართებზე კითხვა-კითხვით მივედით. აღმოჩნდა, რომ ცეხს, სადაც სამშენებლო მასალა მზადდება და კომერციული ფართი, რომელიც გაქირავებულია, გიორგი გურასპაშვილის ოჯახის საკუთრებად მოიაზრებს მოსახლეობაც. ობიექტებზე მისულებს დაგვიდასტურეს, რომ ის, რაც ხაშურის მერს დეკლარაციაში მითითებული არ აქვს, მისი მამის სახელზეა გაფორმებული. გიორგი გურასპაშვილის ცეხი საით არის? დიახ, ხენაფხარეზე გაზის საბრალკა და ასფალტი რო გამოილევა, არა, სუპირდაპირა. კიდე გაია ერთ-ერთი 50 მეტრაი და მარჯვენა მხარეზე. ვინ არის მაგ-სახელი? კაკო ხო? დიდი ხანია ეს ბიზნესი აქვს? ისე ახლა ეს მარშრუტზე მუშაობდა ხოლმე თბილისის ხაზზე და
დაანება თავი და გადავიდა მანდ მე. და რა პოზიციაზე მუშაობს ხო არის იცით? მაგისია ცერტი გას. გარიზმა ეს ხია, პლანის. ეგ არის გურასპაშვილის ცეხი? კაცრავად, გიორგი გურასპაშვილის თონეს ვეძებდა, სად არის? როგორ? პირდაპირ თონ ფულვარია, მაგრამ ეს არის? რატო დაკეტილე? არ მუშაობს არ მუშაობს და მე ხარ დაკეტეშეგა. და აბა გაქირავებული აქ ეგ ფართები თუ იცით? დაკირებულია ქითან ხარია, ქითან ხარია გასაკირებელია. და კაკო აქ მუშაობსო დარაჯა თუ არ გითხარით? ხო, ახლა ხედავ ხებელი ვითარი რაღაცა არის ეგ არის. ბატონო კაკო, გამარჯობა. ინფორმაციის გადასამოწმებლად დავუკავშირდით გიორგი გურასპაშვილის მამას. კაკო გურასპაშვილმა პოზიცია რამდენჯერმე შეცვალა. თავდაპირველად გვითხრა, რომ გორგასლის ქუჩაზე მდებარე ცეხი მისია, ხოლო მას შემდეგ რაც გაიგო, ჟურნალისტები ვიყავით ნათქვამი უარყო. გვითხრა, რომ ობიექტზე გარკვეული პერიოდის განმავლობაში მუშაობდა და სამსახური მცირე ხელფასის გამო დატოვა. თქვენ სეხში ვართ ეხლა, ფილმთან დაკავშირებით გვაინტერესებდა, თქვენ მალე მოხვალთ? მე მიდივარ იმაში, დასავლეთში მიდივარ და ეს სამოთხსა ჩამოვარ. ხო თქვენია, ხო სწორად ვრეკავ. როგორა? ხო თქვენი საწარმო. მანდა ხო ისა, საკოლის ბაზარი ვაიქითა. კი. ო, ძევა. წეხა ხო გითხარით, ჩვენიაო ეს სეხიო, ბატონო კაკო? თქვენ თქვენი ნომერი რატომ არის გამოკლული ჭიშკარზე? თქვენ გითხეს რომ არ მუშაობთ. მე მუშაობდი მანდამეთი, გაიგონე შედა. დიახ. ო და არ მოვცეს ხელფასი, ოწრებიდო და დამოვედი. სეხში გითხეს რომ ისევ მუშაობთ აქ და მოგვატყუეს დარაჯად მუშაობსო. ხოლო რაც შეეხება გაქირავებულ კომერციულ ფართს, გურასპაშვილები გვეუბნებიან, რომ მათ საკუთრებაში არსის შენობა არ არის. თუმცა საპირისპირო სამტკიცებენ იქ დასაქმებულები და ამბობენ, რომ კაკო გურასპაშვილს 1400 ლარს ყოველთვიურად უხდიან. ეს ადგილი 4 ნაწილი. ვეში იხდით 1400-ს? კი, აი ამ ფაქტში, თლიანობაში და გავყოთ შუაზე თუ შენც გინდა ქირაობა ძმა, იყოფა ეს ადგილი 4 ნაწილად. ერთი ნაწილი უნდა იმას ახლა კინეურობას. ხო. აი იქ ახლა იყოფა ამ ადგილებში რა. და ანუ მთლად მფლობელი ვინ არის ამის მაინტერესებს მას რომ გავესაუბრე. გიორგი გურასპაშვილი? კი, მამამისია რა, კაკო გურასპაშვილი. ის ხელმძღვანელობს ხო? თქვენ იმას ვხდით ხოლმე თანხას? კაკოს ვხდით ჩვენ. კომერციულ ფართს ეს არის ჩემი დისკმარის რეგისტრირებული, ანუ მისი საკუთრებაა და რამდენადაც ვიცი ეს აქვს აღნაგობის უფლებით აღებული ტერიტორია ერთ-ერთი ორგანიზაციისგან. როგორ შეიძლება იქირავონ მისგან, როცა ადამიანის ქონება არ არის? მოხლა ეს არის სისულელი და მე არ ვიცი ვირას აცხადებს და როგორ შეიძლება ადამიანი არ ფლობდეს ქონებას და იქირავოს მისგან? ის რომ ხაშურის მერი ქონებას მალავს და დეკლარაციაში არაჩენს უარყოფს ბრალდების ადრესატი. ხაშურის მუნიციპალიტეტის პირველი პირი აცხადებს, რომ მას თანამდებობაზე ყოფნის დროს არაკანონიერი გზით ქონება არ შეუძენია და შესაბამისად ფიქრობს, რომ მისი მისამართით გაჟღერებული ბრალდებები უსაფუძვლოა. ახლა თქმა ყველაფერს შეუძლია. მოდი აქ ძალიან მარტივი პასუხი. მე მაქვს ქონება ის, რაც არის ჩემს დეკლარაციაში დაფიქსირებული, რომელიც არის ყველაფერი შეძენილი კანონიერი გზით და კიდევ ურჩევდი, რომ ნახონ იქ არის ძალიან საინტერესო შთამბეჭდავი საბანკო კრედიტები, რომელსაც ვიხდი იჯარიდან შემოსული გადასახადებით. რაც შეეხება საწარმოს გორგასლის ქუჩაზე, შეგიძლიათ ნახოთ საჯარო რეესტრის სამონაწილე, სამეწარმეო რეესტრის სამონაწილე, რომელი კომპანიაც ოპერირებს. ეს არის უკრაინელი მოქალაქე, რომელიც მფლობს ამ ქონებას და ვადასტურებ, რომ ეს არის ჩემი მეგობარი, რომელმაც მამაჩემი მიიყვანა სამუშაოდ. გიორგი გურასპაშვილის საეჭვო ქონებასთან დაკავშირებით უკვე ინფორმირებულია ლილუაშვილის უწყება. შესაბამისი წერილი იმ სამოქალაქო აქტივისტმა გააგზავნა, რომელიც გიორგი გურასპაშვილს კორუფციულ გარიგებებში ღიად ადანაშაულებს. გურასპაშვილი ხაშურის მუნიციპალიტეტის მერი 2017 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ გახდა. იქამდე კი მუნიციპალიტეტის გამგებლის პოსტს იკავებდა. გორის მუნიციპალიტეტში საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობა ძვირდება. სატრანსპორტო კომპანიის ინფორმაციით, ტარიფი მანძილის შესაბამისად 10-დან 50 თეთრამდე მოიმატებს. წინასწარი ინფორმაციით, მგზავრობის საფასურის ცვლილება შეეხება როგორც ქალაქის შიდა მარშრუტებს, ისე მიმოსვლას მუნიციპალიტეტის სოფლების მიმართულებით.
გორის მუნიციპალიტეტში საზოგადოებრივი ტრანსპორტის ტარიფი იზრდება. გადაწყვეტილება უკვე მიღებულია და სატრანსპორტო კომპანიის ხელმძღვანელი საკითხთან დაკავშირებით მძღოლების მოსაზრებას მოისმენს. როგორც ირკვევა, მგზავრობის საფასური მანძილის მიხედვით 10 თეთრიდან 50 თეთრამდე გაიზრდება. ზურა ჭეჭელაშვილი აღნიშნულს მგზავრების სიმცირით ხსნის და მოქალაქეებს მოუწოდებს ტაქსის ნაცვლად საზოგადოებრივი ტრანსპორტით იმგზავრონ. ყველაზე მაქსიმუმი თანხა შეიძლება 50 თეთრი იყოს, ეგეც ყველაზე ბოლო სოფელში, ყველაზე შორს რაც არის. რაც ახლო სოფელი შეიძლება სადღაც 10 თეთრი, სადღაც 20 თეთრი, გაითვლება ეგ ისე რომ საცარამდენი ეკუთვნის. რა ეხლა მაგალითად არბოს ორ ლარს გახდი, კარალეთს ხوار გახდი ორ ლარს ციფრაზე რა, კარალეთი აქვია და ეგ იმის შესაბამისობაში როგორც უწევს რა. რა ძამს გასწორდება ყველაფერი ისევ პირობას ვდებ რომ დაბრუნდება უკანეს ფასები როგორც იყო, თავის ნიშნულს დაუბრუნდება. დაანონსებული მგზავრობის ტარიფის მატება მოსახლეობის უკმაყოფილების მიზეზი გახდა. მოქალაქეები ამბობენ, რომ ისედაც გაღარიბებული ხალხის ჯიბეზე აღნიშნული გადაწყვეტილება უარყოფითად აისახება. ამ ეტაპზე საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილება ქალაქში 50 თეთრი, ხოლო სოფლებში ლარსა და 50 თეთრს აღწევს. არ უნდა გაზრდილიყო. ყოველ შემთხვევაში ამ პერიოდში მაინც არ უნდა გაზრდილიყო. და მე შეიძლებოდა დროთა განმავლობაში. როცა უკეთეს ცხოვრება მოვიზარდა. და ამიტომ არ არის რეკომენდირებული რომ გააჭირონ, არ იქნება. პატარა ქალაქის მოქალაქეს მაცხოვრებელს რაიონშია გასასვლელი, დიდ ქალაქშია გასასვლელი ყოველდღიურად და ძალიან მძიმეა. ტარიფის ზრდა ჯერჯერობით არ იგეგმება საქალაქთაშორისო ტრანსპორტზე, რომელმაც მოძრაობა დღეს განაახლა. ავტობუსებითა და მიკროავტობუსებით გადაადგილება კი პირბადეებით არის რეკომენდირებული. სატრანსპორტო კომპანიები კი ვალდებულები არიან უზრუნველყონ მძღოლსა და მგზავრს შორის ბარიერების მოწყობა. მუდმივად მოხდეს სალონების განიავება და დეზინფექცია. რეკომენდირებულია, რომ მიკროავტობუსებში მგზავრი ფეხზე არ იდგეს. პირველი დღე და ხალხი არ არის. ფასი იგივეა, არ მოგვიმატებია. პირბადე საჭირო აუცილებელია მანქანაში მგზავრი რო დაძიდა აუცილებლად პირბადეთი უნდა იზრდეს მთელი მგზავრობის პერიოდში. საქართველოში ყველა სახის საქალაქთაშორისო ტრანსპორტით, მათ შორის მატარებლებით გადაადგილება კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით 24 მარტიდან შეიზღუდა. გველების მომრავლებაზე საუბრობენ კომბინატის დასახლებაში მოსახლეობა ქვეწარმავლების საწინააღმდეგო პრევენციული ღონისძიებების გატარებას ითხოვს. როგორც გორის მუნიციპალიტეტის სპეციალური სერვისების მიწოდების სამსახურში განმარტავენ, ტერიტორია სპეციალური ხსნარით უკვე დაამუშავეს და მოქალაქეებს შესაბამისი რეკომენდაციებიც მისცეს. ამ ცხოვრობ პირველ სართულზე და იმის შემდეგ უკვე ბოდიში სიტყვისგან და ვაპრენ. როგორ შემოვიდა პადიეში ქვეწარმავალი. ქვეწარმავალი კომბინატის დასახლებაში მდებარე 10 სართულიანი კორპუსის ბინადარმა ნანული ქოქოშვილმა ნახა. 73 წლის ქალი მას შემდეგ შეშინებულია და შველას ითხოვს. ამბობს, რომ გველი ადგილობრივებმა დაიჭირეს და ქილაში მოათავსეს. მეშინია ძალიან, მე ვარ ასთმიანი და ფანჯრის გაღების მე არ ვიცი როგორ უნდა გავაღო ახლა ფანჯრა და როგორ უნდა დაიძინოს ადამიანმა. 73 წლის ვარ, ბავშვი არა ვარ. წელიწად ნახევარი სოხუმის ომი ვიომე და იქ ქვემეხმა და ტანკმა მომკლა და აქ ქვეწარმავალმა უნდა შემჯამოს. გველების წინააღმდეგ პრევენციული ღონისძიებების გატარებას და ტერიტორიის სპეციალური ხსნარის შეწამლას ითხოვენ ამავე კორპუსის სხვა ბინადრები. არ გამორიცხავენ, რომ ტემპერატურის მატებასთან ერთად დასახლებაში ქვეწარმავალი მომრავლდეს. გადმომწეს ნახეს ქვეწარმავალი ჩააგდეს ბანკაში და გადააგდეს. პატარა იყო და პატარა სხამერას გაიგო, არ ვიცი. გავიგრო დაუნახიათ რა, იწყეულია თუ რა ქვია მაგას. ბავშვები თამაშობენ, პატარები არიან რაღაცა და საშიში როგორ არა. არის საშიში. ქვეწარმავლის გავრცელების პრევენციული ღონისძიებები გორის მუნიციპალიტეტის სპეციალური სერვისების მიწოდების სამსახურმა უნდა განახორციელოს. სააგენტოში აცხადებენ, რომ ტერიტორიების სპეციალური ხსნარით უკვე შეწამლეს და შესაბამისი რეკომენდაციები მოსახლეობასაც მისცეს. თამარ აფციაურის განცხადებით, მოქალაქეებს ქვეწარმავლის მოკვლის უფლება არ აქვთ. დაგვირეკეს და ვითხრეს, რომ იყო ქვეწარმავალიო ანწუხილძის პირველში. რა თქმა უნდა, ჩვენ გავედით ადგილზე, ჩავატარეთ შესაბამისი ღონისძიება. ფაქტიურად ქვეწარმავალი იქნება, ძაღლი იქნება თუ რაც იქნება, მოკლის და განადგურების უფლება არავის არ აქვს. ან უნდა შეგვატყობინონ ჩვენ შესაბამის ორგანოს, ვისაც შეგვიძლია რომ ჩვენ გადავიყვანოთ ესეთ ადგილზე, საიდანაც შეგვიძლია გაუშვათ ეს ქვეწარმავალი. გველის მიერ ადამიანის დაგესვლის შემთხვევაში შრატის მარაგი აქვთ გორის მუნიციპალიტეტის საზოგადოებრივ ჯანდაცვის ცენტრში, სადაც აცხადებენ, რომ ბოლო 4 წლის განმავლობაში გველის მიერ ადამიანის დაკვენის შემთხვევა არ ყოფილა.
მარაგი გვაქვს გველიშხამის საწინააღმდეგო შრატის, გარდა ამისა ადგილზეც აქვს დაწესებულებას გორმეთს და გახარჯვის შემთხვევაში პრესიერად ხდება შევსება მარაგის. წელს სტატისტიკურად დაკვენის შემთხვევები ჯერჯერობით არ ყოფილა. რამდენადაც მახსოვს არც გასულ წელს არ ქონია, ბოლო 4 წლის მანძილზე დაკვენის შემთხვევები არ ყოფილა. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ზაფხულში ტემპერატურა საშუალოზე მაღალი იქნება და ჰაერის ტემპერატურა 40 გრადუსამდე აიწევს. გამომდინარე აქედან სპეციალისტები ვარაუდობენ, რომ ტემპერატურის მატებასთან ერთად ქვეწარმავლებიც გამრავლდება. გორში კომბინატის დასახლების ტერიტორიაზე დაჭრილი 33 წლის ახალგაზრდა მამაკაცი უმძიმეს მდგომარეობაშია. ის ამ დრომდე კლინიკაში რჩება და შესაბამის მკურნალობას რეანიმაციულ განყოფილებაში გადის. ჩატარდა ოპერაცია, რა დროსაც მედიკოსებმა მამაკაცის ზედ და კიდურის შენარჩუნება შეძლეს. შემთხვევა გუშინ საღამოს მოხდა. მომხდარ ფაქტზე გამოძიება თავდაპირველად სისხლის სამართლის კოდექსის 118 მუხლით დაიწყო, შემდგომში გადაკვალიფიცირდა და ახლა 117 მუხლის პირველი ნაწილით მიმდინარეობს, რაც ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანებას გულისხმობს, რაც თავისუფლების აღკვეთას 3-დან 6 წლამდე ვადით ითვალისწინებს. პირი, რომელმაც 33 წლის მამაკაცი დაჭრა, იდენტიფიცირებულია და ის პოლიციამ გუშინ დააკავა. ამჟამად პაციენტი იმყოფება კრიტიკული მედიცინის განყოფილებაში, მდგომარეობა შედარებით დასტაბილურდა და კიდური შენარჩუნებულია, თბილია. იგეგმება საკონტროლო კლინიკო-ლაბორატორიული კვლევები და გადაწყდება შემდგომ უკვე პაციენტის გადაყვანის საკითხი ქირურგიულ განყოფილებაში. აღნიშნულ პაციენტს ჰქონდა როგორც მოგახსენეთ ხრის არტერიის დაზიანება და ჩაუტარდა პლასტიკა რევერსირებული ავტოვენით. ბარ რესტორნები, ვალუტის გადამცვლელი პუნქტები, სასტუმროები. დღეიდან ყველა სექტორი სრული დატვირთვით იმუშავებს. მთავრობის გადაწყვეტილებით დღეს კორონავირუსის გამო დაწესებული შეზღუდვების კიდევ ერთი ნაწილი მოიხსნა. როგორც შეხვდნენ გორში არსებული სასტუმროები და დახურული ტიპის კვების ობიექტების შეზღუდვების გაუქმებას. ჩვენი ჟურნალისტი დაინტერესდა თუ რომელ ობიექტზე გაითვალისწინეს გაცემული რეკომენდაციები და რომელმა მათგანმა მიიღო ფუნქციონირების განახლების უფლება. მიუხედავად იმისა, რომ დღეიდან კორონავირუსის პანდემიის პრევენციის მიზნით დაწესებული შეზღუდვები მოიხსნა, გორში სასტუმროების უმრავლესობა კვლავ დაკეტილი რჩება. მიზეზი ის პროცედურებია, რომელიც თითეულმა მათგანმა გახსნამდე უნდა გაიაროს. ჯანდაცვის სამინისტროდან მქონდა ყველანაირი რეგულაცია და მოთხოვნები გადმოგზავნილი წინა დღეებში და ყველანაირად გავითვალისწინეთ, რეგისტრაცია გავიარეთ და გაზრდილი მოთხოვნასთან დაკავშირებით ძალიან დიდი მიმართულება თქვენ ჯანდაცვის სამინისტროსთან ობიექტებისა, რომლებიც კონკრეტულად უნდა გახსნილიყო და შესაბამისად რიგმა არ მოგვიწია, ასე ვთქვათ. გვითხრეს, რომ დღეს უნდა მოვიდნენ სანახავად და დასარეგისტრებლად ან სავარაუდოდ ხვათ. ამიტომ შეფერხდა ჩვენი გახსნა დღეს. სასტუმროებისაგან განსხვავებით პირველ სტუმრებს უკვე უმასპინძლეს რესტორნებმა კვების ობიექტების დახურული სივრცეები დღეიდან გარკვეული რეკომენდაციებით გაიხსნა. ადგილზე მისულ მომხმარებლებს დარბაზში მაგიდების შემცირებული რაოდენობა დახვდებათ, ასევე მკაცრადაა განსაზღვრული თითოეულ მაგიდაზე სტუმართა რაოდენობა და მათ შორის საჭირო დისტანცია. რეკომენდაციების ძირითადი ნაწილი არის რესტორნისთვის სტუმარზე ისეთი არაფერი არა, ცოტა რთული შესასრულებელია, მაგრამ მოგვიწევს შევასრულოთ. ძირითადი არის დისტანცირება მაგიდებს შორის და პერსონალის აღჭურვა, სადეზინფექციო თავდაცვის საშუალებებით. სასტუმროებისა და კვების ობიექტების დახურული სივრცეების გახსნას მიესალმება გორელების ნაწილი, თუმცა არიან ისეთებიც, ვინც ფიქრობს, რომ მსგავსი დაწესებულებების გახსნამ შესაძლოა კორონავირუსის გავრცელებას შეუწყოს ხელი. დავიღალეთ უკვე რამდენი შეზღუდვებით ნამდვილად ცოდონი ვართ რა უბრალოდ. თუ დავიცავთ იმას, რაც გათვალისწინებული იქნება, მე მგონი რომ ეს უფრო ნაკლები რისკი იქნება იმასთან დაკავშირებით, რაც საფრთხე გველოდება, აღარ იქნება, მე მგონი ასეთი საშიშროება იმდენი, რაც თუ გავითვალისწინებთ, რასაც გვეუბნებიან. ჩემი აზრით, იმდენად აღარ არის მწვავედ მდგომარეობა და კარგია რომ მოიხსნა შეზღუდვები. მოსახლეობისთვის შეიძლება არ იყოს ჯერჯერობით კარგი, იმიტომ რომ სრულად არ არის კვეთილი ეს ვირუსი. რა ვიცი. ცოტა რომ კიდე გადადებულიყო, უკეთესი იქნებოდა. ხალხი ფრთხილობს, მე მგონი ყველაფერი კარგად იქნება, კი?
სასტუმროების, კაფეებისა და რესტორნების დახურული სივრცეების გახსნის გადაწყვეტილება უწყებათა შორისმა საკოორდინაციო საბჭომ 27 მაისს ქვეყანაში ეპიდსიტუაციის გაუმჯობესებისა და კორონავირუსის შიდა გავრცელების რისკის შემცირების გამო მიიღო. და რა იყო მთავარი დღის განმავლობაში დღის სიახლეების მოკლე მიმოხილვით ეთერს თბილისის სტუდიას ვუთმობთ. დღეიდან მგზავრებს გადაადგილება საქალაქთაშორისო ტრანსპორტითაც შეეძლებათ. გაზრდილი ფასის გადახდა მოუწევთ ქუთაისსა და ზესტაფონში მიმოვალ მგზავრებს. ქუთაისამდე მგზავრობა 3 ლარით, ზესტაფონამდე კი 2 ლარით გაძვირდა. ოკრიბას ადმინისტრაციის წარმომადგენლის თქმით, სხვა მიმართულებით ფასების გაძვირება ამ ეტაპზე დაგეგმილი არ არის. ფასთა ცვალებადობა არ მომხდარა, ძირითად ნაწილზე არ მომხდარა, გարձილი არის მხოლოდ ერთი მიმართულებით, ორი მიმართულებით, უმნიშვნელო ფასთა სხვაობა არის, რომელიც 6 თვეში ერთხელ ისედაც იგეგმება ფასის გადახვედა რენტაბელურობის მიხედვით. ტრანსპორტის გახსნის პირველ დღეს მძღოლები მგზავრობის მსურველთა ნაკლებობაზე საუბრობენ. მიღებულია, კი, აბა რა არის, არა, არც ხალხია და არაფერით. სარიელები ვართ და ვწვალობთ, არ ვივართ. მგზავრობა გააძვირა. უფროსობა, შოფერებს არ გაუძვირებია. ვიწერ სარიელი ჩამევედით, სარიელი მივდივართ. არანაირი არაფერი არის, არაფერი არა. ქალაქთაშორისო ტრანსპორტით სარგებლობისას მგზავრები სავალდებულო დეზინფექციასა და თერმოსკრინინგს გადიან. აუცილებელია პირბადეების ტარებაც, რასაც ტრანსპორტში თავად მძღოლი გააკონტროლებს. გავიარე თერმოსკრინი, ჩვეულებრივი იგივე ფასით გადავიხადეთ და ჩამოვედით თბილისში. ამ მანქანას გაუტარდა დეზინფექცია, მოვიდნენ 3 ბიჭი იყო მოსული. გაუკეთეს სახელურებს, გაუკეთეს დეზინფექცია, მიათაგს გაუკეთეს, კარებს გაუკეთეს. ქალაქებს შორის გადაადგილება კვლავ შეუძლებელია რკინიგზის საშუალებით. სარკინიგზო მიმოსვლა სავარაუდოდ 15 ივნისიდან შიდა ტურიზმის გახსნისთანავე ამოქმედდება. შეგახსენებთ, რომ საქალაქთაშორისო მიმოსვლა ქვეყანაში 24 მარტს შეწყდა. დღეიდან სტუმრების მიღება დახურული სივრცის მქონე რესტორნებსა და ბარებსაც შეეძლებათ. მუშაობის განახლების უფლება მიეცათ იმ სასტუმროებსაც, რომლებმაც შემოწმების შედეგად ჯანდაცვის სამინისტროს შესაბამისი ნებართვა მიიღეს. ერთი კვირით ადრე 1 ივნისიდან მუშაობა განაახლა ღია სივრცის მქონე კაფეებმა და რესტორნებმა. ნეტა იმას ეყოს ვაქცინა მისი შემუშავების შემდეგ, ვისაც ძალიან მოუნდება რომ აიცრას. ასე უპასუხა პაატა იმნაძემ შეკითხვას საზოგადოებაში არსებული ანტივაქსერული განწყობების შესახებ. თქვენ წარმოგიდგენთ, რამდენი მილიარდი ადამიანია დედამიწაზე და რომც იქნება ვაქცინა, რამდენი უნდა გამოვიარდნოს საწარმო სიმძლავრეები მთელი მსოფლიოს სავაქცინო არ ეყოფა იმას, რომ ძალიან მალე დაამზადონ ეს ვაქცინები, რომ ყველას ეყოს. ნეტა იმას ეყოს ვაქცინა რო იქნება, ვისაც მოუნდება რომ აიცრას. ამ დრომდე უცნობია, როდის გაიხსნება სპორტ დარბაზები და ღია ტიპის საცურაო აუზები. პაატა იმნაძის თქმით, სასტუმროებისგან განსხვავებით, სადაც ფიქსირებული სტუმრებია, ღია აუზებზე დაწესდება განსხვავებული წესები. ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლის თქმით, ზოგადი პროტოკოლი ჰიგიენური ნორმების დაცვის შესახებ უკვე გაწერილია, თუმცა ღია და დახურული ტიპის აუზებთან, რომლებიც არ მდებარეობენ სასტუმროებში, ადაპტირებული მოთხოვნების შემუშავება მიმდინარეობს. რაც შეეხება ღია ტიპის აუზებს, ვინაიდან აქ მოქალაქეთა ძალიან დიდი ნაკადი არის დაინტერესებული და ინტენსივობა არის მაღალი, ამაზე მიმდინარეობს მუშაობა და უახლოეს პერიოდში სპეციალური პროტოკოლი მათთვისაც იქნება შემუშავებული, რის შემდგომაც ისინი უკვე განახორციელებენ სამუშაოებს. ამ მიმდინარე კვირაში ბიზნეს ომბუდსმენთან ერთად გვაქვს დაგეგმილი, რომ შევხვდეთ სპორტულ დარბაზებს და ამ შემთხვევაში მზაობა თუ რამდენად არიან ისინი მზად და რამდენად მარტივად შეძლებენ რომ ადაპტირდნენ იმ მოთხოვნებთან, რომელიც განსაზღვრული იქნება ჩვენს მიერ, გახსნის პროცესი იქნება დამოკიდებული ამაზე. სექტემბრამდე კერძო ბაღების გახსნა არ იგეგმება. როგორც ბექა ფერაძემ აღნიშნა, ვინაიდან ერთ სივრცეში ხდება კონცენტრაცია, ბავშვები შესაძლოა გახდნენ სხვადასხვა ოჯახში ინფექციის მიტანის საფუძველი. უარი არ უნდა ვთქვათ გრიპის ვაქცინაციაზე, რომ ამ ინფექციის კუთხით მაინც ვიყოთ დაცული. მაია ბუწაშვილის თქმით, კორონავირუსის ახალი ტალღა სავარაუდოდ ოქტომბრიდანაა მოსაოდნელი, რაც გრიპის სეზონურობას ემთხვევა. ამიტომ მისი განმარტებით მოსახლეობის ამ მხრივ დაცულობას დიდი მნიშვნელობა ენიჭება. რისკი არსებობს გრიპის სეზონთან დაკავშირებით. ანუ ლაპარაკი იმაზეა, რომ გრიპის და კორონავირუსის თანხვედრა თუ მოხდა, ეს სერიოზულ პრობლემებს შექმნის. თვითონ ინდივიდუალურად თითოეული ადამიანის ჯანმრთელობის კუთხით და ზოგადად ჯანდაცვის სისტემისთვის გრიპი ისედაც მძიმე ტვირთია. არავის აღდგენավորებს და ყოველ სეზონზე იწვევს ბევრი ადამიანის ავადობას, გართულებებს, პნევმონიას, ხშირად სტაციონარის საჭიროებას და თუ მოხდა თანხვედრა ამ ინფექციის
ეს სერიოზულ პრობლემებს შექმნის. ამიტომ აქვე თადარიგი უნდა დავიჭიროთ და არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ მინიმუმ გრიპის პროფილაქტიკა მაინც გავაკეთოთ, ანუ ოქტომბრიდან დავიწყოთ აცრა. როგორ შეიძლება აისახოს მეზობელ ქვეყანაში არსებული ეპიდსიტუაცია საქართველოზე? რამდენად არსებობს ჩვენ ქვეყანაში ადამიანური, ფინანსური და ინფრასტრუქტურული რესურსების სომხეთის დასახმარებლად, სადაც ოფიციალური მონაცემებით COVID ინფიცირების სტატისტიკამ 13325 შეადგინა. ბოლო დღეების განმავლობაში ქართულ საზოგადოებაში მეზობელი სომხეთის დახმარების მოწოდებით არაერთი განცხადება გაჩნდა. შეკითხვების სწორედ ამ ინიციატივებმა გაააქტიურა. სომხეთში დახმარების გაწევის მოთხოვნით საქართველოში პეტიცია შეიქმნა. მისი ავტორები საქართველოს მთავრობას მიმართავენ სომხეთის მოქალაქეების საქართველოში მკურნალობის შეთავაზებაზე. პეტიციას 8 ივნისის 13 საათის მონაცემებით 464 ხელმოწერა აქვს. სომხეთის დახმარებისკენ საქართველოს მთავრობას საზოგადოებრივი ორგანიზაციებიც მოუწოდებენ. ჩვენი რწმენით, კორონავირუსით გამოწვეული სოციალური და ეკონომიკური კრიზისი დაძლევადი მხოლოდ საერთაშორისო თანამშრომლობის პირობებში შეიძლება გახდეს და მნიშვნელოვანია ჩვენმა ქვეყანამ ჩვენი რესურსების ფარგლებში სოლიდარობის ამგვარი პოზიტიური პრაქტიკა შექმნას. ნათქვამია განცხადებაში. პეტიციას გამოხმაურება მოხდა სომხეთშიც, მათ შორის სოციალურ ქსელებში. სომხურ-ქართული საპარლამენტთაშორისო მეგობრული ჯგუფის თავმჯდომარე და პარლამენტის ვიცე-სპიკერი ლენა ნაზარიანმა სოციალურ ქსელში გამოქვეყნებული პოსტით მადლობა გადაუხადა ქართველ ხალხს მხარდაჭერისთვის. არის თუ არა ქართული სამედიცინო სექტორი მზად იმისთვის, რომ სომხეთს დახმარება აღმოუჩინოს. ამის გარკვევას ჯანდაცვის სამინისტროში ვეცადეთ, თუმცა თემაზე უწყებიდან კომენტარს არავინ აკეთებს. ეს იქნება მანერად უნდა გითხრათ ხარის ვარჩად არაფერს არ გთხოვენ. მოითხოვენ ხო იმის შესაბამისად უნდა გაეცეს პასუხი. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით საქართველოსა და სომხეთის მთავრობებს შორის ინტენსიური კომუნიკაციაა და ქვეყანა მზად არის დაეხმაროს სომხეთს COVID-19 პანდემიასთან ბრძოლაში, თუმცა კონკრეტულად რა ტიპის დახმარებაზეა საუბარი, ამაზე არც საგარეო საქმეთა სამინისტროში პასუხობენ. სომხეთს დახმარება დაავადებათა კონტროლის ცენტრმაც შესთავაზა, თუმცა კონკრეტულად რა ტიპის დახმარებაზეა საუბარი და როგორ შეიძლება აისახოს მეზობელ ქვეყანაში შექმნილი ეპიდსიტუაცია საქართველოზე, ამ კითხვაზე შემდეგი პასუხი მივიღეთ. ჩვენს კონდა დაავადებათა კონტროლის ცენტრის მსგავსი, თქვა ჩვენს კომპეტენციის ფარგლებში შეთავაზება და ასევე კომუნიკაცია სომხეთის დაავადებათა კონტროლის ცენტრთან და ველოდებით თუ რამე თქვა იქნა შემოთავაზება რომ იქიდან რომ მათ სურთ რაღაც მიმართულებით და დაავადებათა კონტროლის ცენტრს რამოდენიმე მიმართულებით შეუძლია თავის კომპეტენციის ფარგლებში ხარდაჭერა, რა თქმა უნდა, ჩვენ მზად ვართ. ინფექციონისტი მაია ბუწაშვილი გვეუბნება, რომ სამეზობლო ქვეყნებს ერთმანეთის ეპიდსიტუაციაზე დიდი გავლენა აქვს, რაც კიდევ უფრო გაიზრდება მიმოსვლის აღდგენის შემდეგ. რაც შეეხება სამედიცინო მომსახურებაში დახმარებას, მაია ბუწაშვილის თქმით, სომხეთს ამ წუთას ყველაზე მეტად საწოლების დეფიციტი აქვს, თუმცა პაციენტების საქართველოში სამკურნალოდ გადმოყვანის საკითხი ძალიან სარისკოა. რაც შეეხება სომხეთისთვის დახმარების გაწევას, ეს ზართული თემაა, სხვათა შორის, პირველ რიგში თუ ქვეყანას აქვს თქვა დაცვის საშუალებები, პირვადები და ასე შემდეგ, ეს ყველაზე რეალისტური დაცვა იქნებოდა აღჭურვილობის გადაცემის. მაგრამ ლაპარაკია ასევე, რაც ყველაზე მეტად უჭირს ახლა სომხეთს, საწოლების რაოდენობა. აქ ერთადერთი გამოსავალი გამოდის გადმოყვანა პაციენტების, მაგრამ ეს მართლაც ძალიან დიდი რისკის შემცველია. ერთი და მეორეც არ ამგონია ჩვენს ქვეყანას იმის ფუფუნება გქონდეს, რომ საწოლების ისეთი რაოდენობა გქონდეს, რომ მეზობელ ქვეყანისთვის დახმარება რეალისტური იყოს. რაც შეეხება ჩვენთვის არსებულ რისკს მეზობელი ქვეყნებიდან, რა თქმა უნდა, რისკი ძალიან დიდია და როდესაც ავიარეისები განახდება, ან თუნდაც სახმელეთო მიმოსვლა, ეს ერთ-ერთი სერიოზული ნაბიჯი იქნება, ვინაიდან ჩვენ გაცნობიერებული გვაქვს, რომ ეს ყველაზე გარდამტეხი შეიძლება აღმოჩნდეს ცუდი მიმართულებით ქვეყანაში ისევ ვირუსის გავრცელების. მეზობელი ქვეყნებისთვის კორონავირუსთან ბრძოლაში დახმარების პრაქტიკა ევროკავშირში უკვე არსებობს. ავსტრია იყო ერთ-ერთი პირველი მეზობელი ქვეყანა გერმანიასთან ერთად, რომელმაც იტალიას კორონავირუსთან ბრძოლაში თანადგობა გამოუცხადა. ავსტრიაში მოღვაწე ქართველი ექიმი, რომელიც აქტიურად იყო ჩართული კორონავირუსით ინფიცირებულთა მკურნალობის პროცესში, ირმა კვირიკაძე გვეუბნება, რომ საქართველოს აქვს გონივრული რესურსი სომხეთის დისტანციურ რეჟიმში დასახმარებლად და შეუძლია საკუთარი გამოცდილება გაუზიაროს. რეალური ჩემი აზრით არის ის, რომ გამოცდილების დაზიარება თუნდაც დისტანციურად კოლეგებთან მუდმივი
თქვათ საუბარი, თუნდაც პაციენტის ისტორიების მოსმენა, გადამოწმება, მკურნალობა, ის რომ ადგილზე დაეხმარო ადამიანებს დისტანციურად, თქვათ, სიმბოლურად, თუნდაც 200-მდე აპარატი თუ არ აჩუქებენ ათხოვონ მაინც, ხო, ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. იმიტომ რომ ეს თანადგომის ფაქტორი მუშაობს საკმაოდ ეფექტურად. სამეზობლო ქვეყნებში შექმნილი ეპიდემიოლოგიური სიტუაცია კიდევ უფრო აქტუალური 1 ივლისიდან ხდება. მას შემდეგ რაც საქართველოს საერთაშორისო ფრენების აღდგენას იწყებს. თუმცა, მიუხედავად იმისა, რომ გადაწყვეტილების ამოქმედებამდე 22 დღეა დარჩენილი, საქართველოს ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციაში არ იციან გაიხსნება თუ არა პირველ ეტაპზე საზღვარი სომხეთთან, ქვეყანაში არსებული ეპიდსიტუაციიდან გამომდინარე. სომხეთის პრემიერ-მინისტრმა ნიკოლ ფაშინიანმა 30 მაისს განაცხადა, რომ იმედი აქვს საქართველოსთან დახმარებას საჭიროება არ დადგება. თუმცა 6 მაისს გაკეთებული განცხადებით სომხეთში ეპიდემიოლოგიურ სიტუაციას ჯოჯოხეთში ყოფნა უწოდა. სომხეთის პრემიერ-მინისტრის განცხადებით ქვეყანაში იყო შემთხვევა, როდესაც COVID-19-ით ადამიანის სამედიცინო დახმარების დაგვიანების გამო გარდაიცვალა. მისი თქმით, არასაკმარისი სამედიცინო ინფრასტრუქტურის გამო საავადმყოფოები პაციენტების მიღებას და მათ მკურნალობას ვერ ახერხებენ. ვორლდომეტრის ინფორმაციით, ბოლო 24 საათის განმავლობაში 195 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. 11 პაციენტი კი გარდაიცვალა. ამასთან სომხეთის დაავადებათა კონტროლის ცენტრში 7 ივნის განაცხადეს, რომ სადეზინფექციო სამუშაოების გამო უწყება მუშაობას დროებით წყვეტს. შესაბამისად 7 ივნის კორონავირუსზე ტესტირება არ ჩატარდებოდა და შემთხვევების რაოდენობა ნაკლები იქნება. ოფიციალური მონაცემებით 8 ივნისის მდგომარეობით სომხეთში სულ რეგისტრირებული COVID-19-ით ინფიცირების 13325 შემთხვევა. გამოჯამრთელდა 4099 ადამიანი. გარდაიცვალა სულ 211 პაციენტი. მეზობელი ქვეყნებიდან რუსეთში ინფიცირების 47663, თურქეთში 170122, აზერბაიჯანში კი 7553 შემთხვევაა დაფიქსირებული. როგორია ეპიდვითარება ქვეყანაში და მოსალოდნელია თუ არა კორონავირუსის აფეთქების მეორე ტალღა. ამ და სხვა საინტერესო საკითხებზე მოვისმენთ თიაშვილის კლინიკის სამედიცინო დირექტორის ივანე ჩხაიძის შეფასებებს. საღამომშვიდობის ირმა, ჩვენი სტუმარია ივანე ჩხაიძე, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი, ასევე იაშვილის კლინიკის სამედიცინო დირექტორი. მოგესალმებით ბატონო ივანე. თავდაპირველად ზოგადი შეფასებით დავიწყოთ, დღეისათვის რა ვითარება გვაქვს კორონავირუსის გამოწვევებთან დაკავშირებით და არის თუ არა ეს მდგომარეობა, რომელშიც ამჟამად ვიმყოფებით დამაიმედებელი? ვირუსულ ინფექციას თავისი გრაფიკი გააჩნია ამ სიტყვის სრულიმშობლად, თუ თქვენ ნახავთ რამდენიმე წყაროა ინტერნეტში შეგიძლიათ ნახოთ ეს რესურსი, როგორ მიმდინარეობს ქვეყნებში შემთხვევების მატება და შემდეგ კლება. ჩვენ ვართ ახლა შემთხვევების კლების მრუდზე, შემთხვევების სტაბილურად იკლებს. განსაკუთრებით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ძალიან სტაბილურად მცირდება აქტიური ინფიცირებული პაციენტების რაოდენობა. აქტიური პაციენტები, ის პაციენტები, რომლებიც ახლა წვანან სამედიცინო დაწესებულებში. გავიმეორებ იმის გათვალისწინებით, რომ მიუხედავად იმისა, რომ თითქოს ისეთი შაბეჭდილება შეიძლება დარჩეს ვინმე, რომ რახან გაუქმდა საგანგებო მდგომარეობა, მოსახლეობის ქცევის წესები მნიშვნელოვნად შეიცვალა, არ შეცვლილა. ეს არის ძალიან კარგი დისტანციის დაცვა, დახურული ტიპის სავაჭრო დაწესებულებებში ნიღბის ტარება და ყველა სხვა რეკომენდაცია, რასაც იძლეოდა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი, ეხლა ცვლილდება, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე რა თქმა უნდა ძალიან ბევრი კითხვა ხომ არ არის რაიმე რისკი ტურისტების შემოსვლასთან დაკავშირებით და ხوار გამოიწვევს ეს შემთხვევების მატებას. ერთი აქამდე დრო არის, ეს იცით 15 ივლისიდან იგეგმება, ასე რომ ვფიქრობ, რომ ჩვენ ამ დროისთვის სრულად თავისუფალი ვიქნებით უკვე კორონავირუსისაგან და ძალიან აქტიური ზედმეტყველობის პერიოდში ესეც რისკი შეიძლება ჩავთვალოთ, რომ არის მინიმალური. დიახ, არის თუ არა მოსალოდნელი მეორე ეპიდაფეთქება და იმ შემთხვევაში თუ ამ რეალობის წინაშე დავდექით, თქვენი აზრით, არის თუ არა ჩვენი სახელმწიფო სტრუქტურები ამისათვის მზად? მიუხედავად იმისა, რომ კორონავირუსი კარგი ხანია ცნობილია ჩვენთვის, განსაკუთრებით პედიატრებისთვის, შესაძლებელია ახალი ტიპის კორონავირუსს არ ახასიათებდეს სეზონურობა და არ მივიღოთ მისი შემთხვევების მატება შემოდგომისა და ზამთრის განმავლობაში. აი ამ მოსაზრების საფუძველი გახლავთ ასევე კორონავირუსული ინფექციით გამოწვეული ეგრეთებული მერსისა და სარსის დაავადება, რომელიც არაბეთში და ჩინეთში იყო დაფიქსირებული, რომელსაც არანაირი კავშირი სეზონურობასთან არ ჰქონდა. თუ ეს ახალი კორონავირუსი ისეთივე მოქმედების იქნება, ისეთივე ხასიათს გამოავლენს, როგორც მერსი და სარსი, მაშინ შესაძლებელია, რომ ჩვენ არ გვქონდეს მეორე ტალღა და ეს შემთხვევები
არ იყოს სეზონური მატების პიკების სახე. თუმცა გაცილებთ უფრო მეტი სპეციალისტი, მათ შორის გაიმეორებ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია და ამერიკის დაავადებათა კონტროლის ცენტრის ექსპერტები ფიქრობენ, რომ ჩვენ გვექნება მეორე ტალღა, რომელიც სავარაუდოდ დაიწყება ისე როგორც სხვა რესპირაციული ვირუსული ინფექციები ამინდის ცვლილებასთან და ამინდის გაუარესებასთან, აცივებასთან ერთად და სავარაუდოდ ეს მეორე ტალღა შეიძლება იყოს ნოემბრიდან დაწყებული. ამის უკან კიდევ ერთი მოსაზრება დგას, იცით რომ მსოფლიოში ბოლო საუკუნის განმავლობაში ეს არის მესამე პანდემია, რომელიც რესპირაციული ვირუსებით არის გამოწვეული. პირველი ეგრესტებული ესპანური გრიპი 1918-1920 წლებში აღინიშნა და ესპანურ გრიპს ჰქონდა მეორე ტალღა გაცილებით უფრო მძიმე ერთი წლის შემდეგ მისი პანდემიის დაწყებიდან ვიდრე პირველი. ჩვენი უახლოესი წარსულიდან 2009-2010 წლის H1N1 ტიპის ეგრესტებული ღორის გრიპის პანდემია ყველას გვახსოვს. პირველ წელს საქართველოში 33 ადამიანი გარდაიცვალა ღორის გრიპით და მეორე წელს ორჯერ მეტი. ანუ მეორე ტალღა ჰქონდა ეგრეთ წოდებულ ღორის გრიპსაც. აქედან გამომდინარე, ალბათობა იმისი, რომ ჩვენ მივიღებთ მეორე ტალღას, ანუ შემთხვევების მატებას ნოემბერ-დეკემბერში არის ძალიან მაღალი. ბატონო ივანე, არის თუ არა საკმარისად შესწავლილი ვირუსი იმისათვის, რომ ვივარაუდოთ, რა სიძლიერის დარტყმას მიაყენებს ადამიანის ჯანმრთელობას მეორე ეპიდაფეთქების დროს? პირველ კითხვაზე პასუხი მაქვს უარყოფითი, ვირუსი რა თქმა უნდა შესწავლილი არ არის. ვირუსი არ არის შესწავლილი ძალიან მარტივი მიზეზის გამო, სულ 5 თვეა საერთოდ სამედიცინო სისტემა და მეცნიერები იცნობენ ახალ კორონავირუსს. პირველი მისი ლაბორატორიულად დადასტურებული შემთხვევა ის იყო 7 იანვარს. 7 იანვრიდან ვიცით ჩვენ ეს ვირუსი ძალიან ცოტა დრო არის გასული იმისათვის, რომ ვინმე თქვას თუ როგორი იქნება ეს ვირუსი. ყველაზე მთავარი კითხვა, რასაც თქვენს ვამთ, არის მეორე ნაწილი, აი ამ კითხვის ტოვებს თუ არა ვირუსი იმუნიტეტს. აი ეს არის ყველაზე მთავარი. თუ გადატანილი კორონავირუსის შემთხვევა ტოვებს მაღალ და მყარ იმუნიტეტს, მაშინ ეს არის ძალიან კარგი. ეს არის კარგი იმ პაციენტებისთვის, რომლებმაც გადაიტანეს და რაც თავარი ეს არის კარგი იმ კომპანიებისთვის, რომლებიც ვაქცინას აწარმოებენ. თუ ჩვენ ვაქცინა მივიღებთ ეფექტურ ვაქცინას მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ამ ვაქცინაციის შემდეგ მიღებული იმუნიტეტი იქნება მყარი და ძალიან ხანგრძლივი. ეს არის ყველაზე მთავარი. ამის შესახებ ჯერჯერობით ინფორმაცია არ არის. ვაქცინაციის არის პროცესში და ძალიან ბევრი კომპანია მუშაობს, ფარმაცევტული კომპანია ვაქცინის შემუშავებაზე. შესაძლებლობა იმისი, რომ ჩვენ ნოემბერში ეს ვაქცინა ვქონდეს, არის სულთა თეორიული. იმიტომ რომ ჯერ ერთი რომ ციხოს ეს დაუშვათ, რომ რაღაც სასწაული მოხდა და ეს ვაქცინა შეიქმნა, ეს ვაქცინა ვერავითარ შემთხვევაში ვერ იქნება იმ რაოდენობით, რომ ყველას ეყოს. წარმოუდგენელია, რომ ჩვენ ყველაზე კარგ შემთხვევაში 2021 წლისთვის გვექნება სრულყოფილი ვაქცინა. მეორე პლუსი, რაც შეიძლება აი ამ დროს ჰქონდეს ნოემბერ-დეკემბრამდე, ეს არის შესაძლებლობა ანტივირუსული პრეპარატის შექმნის. Დაბოლო საუბარია იმაზე, რომ კორონავირუსი დროთა განმავლობაში გრიპის ვირუსის სახეს მიიღებს და ჩვენ მასთან ერთად თანაცხოვრება უნდა ვისწავლოთ. რა დროა საჭირო იმისათვის, რომ კორონავირუსი სტანდარტული გრიპის ვირუსად იქცეს და როგორ წარმოგიდგენიათ მასთან ერთად თანაცხოვრება? ზუსტად ისე, როგორც ახლა ჩვენ ვართ გრიპის ვირუსთან დაკავშირებით. ზუსტად ესე. რამდენი დრო დაჭირდება ძნელია თქვა, მაგრამ არავითარ შემთხვევაში 2 წელიწადზე ნაკლები. 2 წელი დაგვჭირდება იმისათვის, კორონავირუსი გახდეს ისეთი ჩვეულებრივი, როგორც ახლა გრიპის ვირუსია. ჩვენ გვაქვს გრიპის ვირუსთან დაკავშირებით კაფეოდ განსაზღვრული ტაქტიკა. ეს არის პირველ რიგში გეგმიური ვაქცინაცია, გეგმიურს გულისხმობ გრიპთან დაკავშირებით, რომელიც ნოემბრიდან იწყება, ოქტომბრის ბოლოს ნოემბრიდან. ეს ვაქცინა ხელმისაწვდომია და ყოველ წელიწადს ახალი ტიპის ვაქცინა იქმნება იმის მიხედვით, რა შტამი არის გავრცელებული და ბოლო 2 წლის განმავლობაში 4 კომპონენტიანი ეგრესტებული ვაქცინა არის, ანუ გვიცავს ეს ვაქცინა 2 ტიპის, 2 A ტიპის და 2 B ტიპის ვირუსისაგან. შესაბამისად, ეს ვაქცინა არსებობს და ეხლაც გამოიყენება ამ შესაძლებლობას აუცილებლად მოუწოდებ ყველას, რომ როგორც კი იქნება ეს ვაქცინა შემოტანილი, ყველა ქვეყანაში ერთდროულად ვრცელდება ეს ვაქცინა ოქტომბრის ბოლოდან ნოემბრის დასაწყისში. გავიკეთოთ უნდა გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია. ეს არის ძალიან კარგი იმისათვის, რომ გრიპისა და კორონავირუსის ერთდროული არსებობა, რაც შესაძლებელი, იქნება ძალიან რთული სამართავი, ეს იქნება ნამდვილად რთული და მძიმე შემთხვევები და ლეტალობის მაჩვენებელი ადვილად წარმოსადგენია 2 მძიმე ვირუსის
ერთდროულად არსებობის შემთხვევაში იქნება ძალიან მაღალი. ასე რომ ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინით ეს რისკი მინიმუმამდე შევამციროთ. მადლობა ბატონო ივანე, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა, დაგემშვიდობებით. ასეთი გახლდათ ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. მე ხვალამდე დაგემშვიდობებით, ნახვამდის.